მოგესალმებით ჩემო კარგებო. დღეს მინდა ტარო გავშალო და მოგაწოდოთ სამი თვის პროგნოზი, თუ როგორი იქნება თქვენი ფინანსური შემოსავლები. სამი თვის პროგნოზი. როგორი იქნება თქვენი ფინანსური შემოსავლები. როგორ განვითარდება თქვენი ბიზნესი და კარიერული წარმატება. პირველი თვე, მეორე თვე და მესამე თვე. პირველი თვე, თქვენი ბიზნესი, თქვენი ფინანსური შემოსავლები და თქვენი კარიერა. პირველ თვეში თქვენი ბიზნესი, თქვენი კარიერული წარმატება და ფინანსური შემოსავლები დამოკიდებული იქნება თქვენს მთლიანად თქვენს ინტუიციაზე. გესმით? თქვენს ქვეცნობიერს უნდა მიაქციოთ ყურადღება აუცილებლად და თქვენს ინტუიციას. პირველ თვეში ცოტა რაღაც დაბრკოლებები იქნება, დაბრკოლებები, ანუ რაღაცა გადალახვა, რაღაცის გადალახვა ცოტა გაგიჭირდებათ, რაღაცა პრობლემები შეგექმნებათ. დიახ, პრობლემები შეგექმნებათ და იცით რაღაც ქალბატონი, რომელიც შეიძლება ხელს გიშლიდეთ აი ამ წარმატებაში. არ ვიცი მე ახლა ეს ვინ არის ეს ქალბატონი და რამდენად შეძლებთ თქვენ ამ დაბრკოლების გადალახვას. აბა მოდით ვნახოთ, რამდენად შეძლებთ ამ დაბრკოლების გადალახვას. პირველ თვეში ვსაუბრობთ ეს. ხო, ცოტა საგონებელში ხართ თქვენ ჩავარდნილი, არ იცით როგორ მოიქცეთ. და მინდა გითხრათ, რომ საჭიროა გადახედოთ თქვენს რაღაც გადაფასება მოახდინოთ პირველ თვეში. პირველ თვეში გადაფასება მოახდინოთ, რაღაცა შეცდომები გაქვთ, შეცდომებს გადახედოთ, თქვენ შეცდომებს. აბა ვნახოთ მეორე თვე. მეორე თვესაც ვერ ვიტყვი, რომ ძალიან ისეთი დაალაგებული იყოს მომდევნო მეორე თვე. არ იცით როგორ მოიქცეთ, ეს თითქმის გამოძახილია ამ პირველი თვის გამოძახილი. მეორე თვეში არ იცით როგორ მოიქცეთ, რაღაც გაურკვევლობაში ხართ. აბა ვნახოთ გამოსავალი, იმიტომ რომ გამოსავალი არსებობს ყველგან, ყველაფერში. გამოსავალი, რაღაცა ის სიყვარულის სფერო, ვიღაც მამაკაცი, თიქოს მამაკაცი დაგეხმარება და გვერდში დაგიდგებათ, ჩემო კარგო. გვერდში დაგიდგებათ და ეს ერთგვარი სტიმული იქნება თქვენთვის, ერთგვარი სტიმული. და ვნახოთ, მაგრამ იცით, რაღაც ისევ მოყვება, რაღაც თითქოს ისევ დაარდი, ისევ ფიქრები. მეორე თვესაც ვერ ვიტყვი, რომ მშვიდობიანი იყო, შემოკარგებო. და მაინც იქნებ მეორე თვის ბოლო დეკადა, ვნახოთ, აბა იქნებ გამონათება იყოს მეორე თვეში. აბა ვნახოთ, პირველი და მეორე თვე ცოტა არასასურველი ჩანს თქვენს ფინანსებში და კარიერაში. ხო, ну, არა და არ ჩანს მეორე თვეშიც უნდა რაღაცა ბევრი აწონოთ თქვენ გადაფასება უნდა მოახდინოთ თქვენ ცხოვრებაში, ბევრი რამის შემოკარგო. მეორე თვეშიც ცოტა ასეთი გამოუვალი სიტუაცია, მაგრამ იმედი არ დაკარგოთ, რა თქმა უნდა. და მესამე თვე, ნახოთ ახლა მესამე თვე. მესამე თვეში რაღაც სასიამოვნო ინფორმაციას ელოდეთ. ინფორმაცია მოგივათ სასიამოვნო, შეიძლება საჩუქარის სახით, შეიძლება ინფორმაციის სახით, რაც დაგეხმარებათ საქმის, ასე ვთქვათ, ამოქმედებაში უფრო უკეთესობისკენ. ვნახოთ, ხო, თან თქვენ იცით რა არის, ბევრ რამეს სწავლობთ ახლა თქვენ ამ პირველი ორი თვიდან. გამოგაქვთ რაღაცა დასკვნები, რაღაც
შეფასებებს ახდენთ, რაღაც გადაფასებებს ახდენთ და ამაზე სწავლობთ თქვენ ამ განსაცდელზე, ამ შეცდომებზე, როგორც წესი ადამიანი სწავლობს. გარდა ამისა, თქვენ გიდგათ გვერდით ადამიანი, რომელიც განასწავლოთ, რომელიც ესე იგი გარიგებთ თქვენ რაღაც კარგ სასარგებლო რჩევებს გაძლევთ. და მესამე თვე ვნახოთ, აბა მესამე თვე რას მოგცემთ, რამე მესამე თვეში როგორი ძვრები ჩანს, რამე სასიკეთო ძვრების შანსი თუ არის მესამე თვეში, აბა ფინანსურად კვლავ ამ მესამე თვეში ისევ და ისევ მამაკაცი გიდგათ თქვენ, რომელიც აი გეხმარებათ, რომ რაღაცნაირად აი სამშვიდობოს გაგიყვანოთ. სამშვიდობოს. ეს მამაკაცი არის ძალიან ისეთი ერთგული, რომ იტყვენ აი თამამად შეგიძლიათ, რომ მას დაეყრდნოთ და მისი იმედი გქონდეთ. გესმით? აი ეს იყო მეს სამი თვის პროგნოზი და ერთ კარტს ამოგიღებ კიდევ ბონუსის სახით, რომ ესე იგი რამდენად არის შანსი, რომ დაძვრეთ აი ამ სიტუაციიდან, აი ამ კარიერული წინსვლა, ბიზნესი და ფინანსური შემოსავლები არის როგორც ხედავთ შეკავებული აი ამ სამი თვის განმავლობაში და რა შანსი არსებობს, რომ დაძვრეთ აი ამ სიტუაციიდან. აბა ნახოთ. დიახ, არის შანსი, რა თქმა უნდა, მეოთხე თვიდან ეს ყველაფერი, ეს როიტყვენ, ეს ენერგო ინფორმაციული ველი, უარყოფითი ველი გადაივლის, შემოკარგო და ყველაფერი, ესე იგი ეს დიდ გამოცდილებას შეგცენთ თქვენ, ეს თქვენ დიდ გამოცდილებას შეგცენთ და ყველაფერი უკეთესობისკენ დაიცვრება. ასე რომ იმედიანად იყავით, შემოკარგო იმედიანად. ეს სამი თვე იქნება რაღაცა რყევები, ესეთი ცოტა ფინანსური, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. თქვენ ჩახართ უფრო გამარჯვებული, ჩახართ აი ამ განსაცდელიდან უფრო გაძლიერებული და უფრო მეტად მეტი გამოცდილება გექნებათ მიღებული. აი ეს იყო სამი თვის პროგნოზი, ჩემო კარგებო, მინდა გისურვოთ წარმატება ბიზნესში, კარიერაში, პირად ცხოვრებაში. ჯანმრთელობა, ბედნიერება და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე. დაიმადეთ ჩემი არხი. გამოიწერეთ უფრო ზუსტად, გამოიწერეთ ტაროს სამყაროს არხი. დააკომენტარეთ ვიდეო. და მომწერეთ თქვენი შეკითხვები და ვუსვათ ეს შეკითხვები ტაროს და ვნახოთ რას გვიპასუხებს თქვენ ცნობიერი. ღვთისმფარველობა ქონოდეთ, ჩემო კარგებო, მომავალ შეხვედრამდე.